ღალატში ფული კეთდება, ზარფიანია ხელობა, სათართველოში ყვავილობს ღორობა, უდარდელობა. ვინც გაძღომა ვერ მოასწრო ამ მიერიდან გაძღება, აქ გაძღომაზე რიგია, აქ სხვანაირად არ ხდება. ღალატში ფული კეთდება, ზარფიანია ხელობა, ფასობს ვირობა, ღორობა, გაიძვერობა, გველობა. არაბს მიყიდეს მამული, რაც მოიპარეს არ კმარა, კახბა დაქციეს ქვეყანა, ყველა ურჯულოს აღმარა. თუ ციგნურებმა ჩაიგდეს საქვეღნო სადავეები, უნახაობის თუმპიდან ამოძვრენელი წრეები. გაყიდულია ქვეყანა, გაფანტულია ქართველი, აღარც სამშობლო ადარდებს და აღარც მისი მმართველი. მამულ შვილები აღარ გავს და უცოთავ და ერთგული, ქართველებისვე გამოა მათი სამშობლო ბეთქრული.